გესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ერთ-ერთი მთავარი თემით დაიწყეთ თქვენი ეთერი, ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რესპუბლიკელებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც გახსოვთ, მოსმენების, ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონის დროს რესპუბლიკელებს ჰქონდა ალტერნატიული წინადადება, ალტერნატიული კანონპროექტი, რომელიც სამწუხაროდ მხარდაჭერილი არ იქნა უმრავლესობის მხრიდან. ჩვენთვის ძალიან, ჩვენ ყოველთვის ხემძღვანელობდით და ხემძღვანელობთ უზენაესი ღირებულებებით, ადამიანის უფლებებით, და როგორც მაშინ აღნიშნეთ, დღეს ეს უკვე დაადასტურა საკონსტიტუციო სასამართლომ და იმედი მაქვს, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ პარლამენტი უკვე უფრო პროგრესულ გადაწყვეტილებას მიიღებს და შეზღუდული იქნება უფლებამოსილებების სფერო, რომელიც ეხება ამ კონკრეტულ საკითხს სამართალდამცავი ორგანოებს. რაც ეხება ჩემს კითხვას, რაც ეხება თქვენს შეკითხვას, როგორც გახსოვს, 5 აპრილს პრეზიდენტმა დაანონსა არჩევნების დღე. ეს არის მნიშვნელოვანი განცხადება, მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება პრეზიდენტის მხრიდან, რომელიც ყველაზე მეტად აინტერესებს როგორც ამომრჩეველს, ასევე პოლიტიკურ პარტიებს და სახელმწიფოს ზოგადად. ესაუბარია დაანონსებაზე, როდესაც ჩვენ ვიგებთ, რომ არჩევნები არის 8 ოქტომბერს. სხვა საკითხია ამ გადაწყვეტილების სამართლებრივი მხარე. როდესაც გამოიცემა პრეზიდენტის აქტი და შევა ძალაში, მაშინვე იწყება საარჩევნო კამპანია. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც არგუმენტაცია სხვადასხვა საკითხს ეხებოდა და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სახელმწიფო სახსრები, სახელმწიფო ბიუჯეტიდან გასაწევი ხარჯები, რაზეც იყო საუბარი, და ასევე მედია შეზღუდები, რომელიც ასევე არ უნდა გამოვტოვოთ ყურადღების ცენტრიდან. დაწყებული საარჩევნო კამპანია ნიშნავს მთელ რიგ შეზღუდებს ტვირთს მედიისთვის, ისევე როგორც სახელმწიფო ბიუჯეტისთვის. ამიტომ პრემიერმა გონივრული ვადა შეთავაზა პრეზიდენტს და მას შეთავაზა, რომ სამი თვით ადრე დაგვიწყო წინასაარჩევნო კამპანია. ბატონო ხათუნა, მაინტერესებს, ყველას გვახსოვს, რომ სანამ დაანონსებდა გიორგი მარგველაშვილი არჩევნების თარიღს და ასევე წინასაარჩევნო კამპანიის დაწყების თარიღს, მანამდე იყო ერთი დღით ადრე, თუ არ ვცდები, შეხვედრა მთავრობის კანცელარიაში, სადაც როგორც მხარეებმა მაშინ განაცხადეს, სწორედ ეს თემა განიხილებოდა. მაშინ არ შეთანხმებულან პრემიერი და პრეზიდენტი ამ თემაზე? შეთანხმების დღესვე და გიორგი მარგველაშვილი დღეს ამბობდა, რომ მას მთავრობამ განუმარტა, მათ შორის პრემიერმა, რომ თუ 60 დღეზე ადრე დაიწყებოდა საარჩევნო კამპანია, ეს იქნებოდა ფინანსურად სახელმწიფოსთვის დამანგრეველი. ეს ფრაზა იხმარა დღეს უბრალოდ საქართველოს პრეზიდენტმა ამ თემაზე საუბრისას. და ამით დღეს უკვე პრემიერისგან ვისმენთ, რომ 8 ივლისს, თქვათ, მას შემდეგ რაც სამოქალაქო სექტორმა, ოპოზიციურმა პარტიებმა გააკეთეს განცხადებები, რომ ეს არის არაგონივრული ვადა და არაოპტიმალური ვადა წინასაარჩევნო კამპანიის ჩასატარებლად, დღეს ესეთ განცხადებას აკეთებს პრემიერი. დავიწყოთ შეთანხმებიდან. როდესაც შეხვდნენ ერთმანეთს პრემიერი და პრეზიდენტი, ის იყო 5 აპრილი, იმ დღესვე დაანონსდა, რომ არჩევნები ჩატარდებოდა 8 ოქტომბერს. ეს არის დაანონსება, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ძალიან კარგი გადაწყვეტილება იმ თვალსაზრისით, რომ პოლიტიკურ პარტიებს აქვთ დრო იმისთვის, რომ ვიცოდეთ ზუსტი თარიღი, როდის იქნება არჩევნები. მეორე ნაწილია სამართლებრივი მხარე, რომელზეც როგორც ჩანს არ შეთანხმებულან, არ გაუთვალისწინებიათ ამ შეხვედრის დროს. პრემიერმა პრეზიდენტმა გამოცა აქტი. რას ნიშნავს არ გაუთვალისწინებიათ, ქალბატონო ხათუნა? ეს არის სამართლებრივი მხარე. ნორმალური არის, როდესაც თქვა ასეთ თემაზე, ამ თემაზე განხილვისას არ ხდება გათვალისწინება ესეთი მნიშვნელოვანი დეტალების. მე ვერ შევაფასებ ახლა ამ გადაწყვეტილების ამ კონკრეტულ საკითხს. პრეზიდენტმა გადაწყვიტა, რომ გამოეცა აქტი, პრემიერმა მას შეთავაზა გონივრული ვადა, კონტრაასიგნაცია არ მოხდა, გააგზავნა მოტივირებული შენიშვნებით უკან ეს გადაწყვეტილება და თხოვა პრეზიდენტს მოუწოდა თუ შეთავაზა გონივრული ვადა, რომ საარჩევნო კამპანია 5 თვით ადრე კი არ დაწყებულა, როგორც დაწყებული იყო 8 აგვისტოს, როგორც ეს უпростоრად ხვალიდანვე თუ როგორც კი გამოქვეყნდებოდა, როგორც ეს პრეზიდენტს სურდა, არამედ 3 თვით ადრე. საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებულია 2 თვით ადრე აქტიური წინასაარჩევნო ფაზა. ეს იყო ერთგვარი კომპრომისი, მე ასე შევაფასებდი პრემიერის მხრიდან, რომელიც ჩვენ გავიზიარეთ და ვეთანხმებით. პოლიტიკური პარტიებისთვის სრულიად საკმარისია სამთვიანი წინასაარჩევნო კამპანია. ეს დაკავშირებული და პოლიტიკური პარტიებისთვის ყველაზე ნაკლებად საზრუნავია თუ ნაკლებად სადარდებელია ეს საკითხი. იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვართ წინასაარჩევნო ფაზაში, ეს არ არის მნიშვნელობა, არ აქვს მნიშვნელობა საარჩევნო წელი არის თუ არა, ჩვენ მუდმივად ჩვენს ამომრჩევალს ვესაუბრებით, ჩვენი გზავნილებით, პოზიციონირებით, ეს ნიშნავს, რომ ყოველთვის მუდმივად საარჩევნო პროცესში. წინასაარჩევნო ოფიციალური თარიღის გამოცხადება დაკავშირებულია მთელ რიგ შეზღუდვებთან, მათ შორის საბიუჯეტო ხარჯებთან და სახსრებთან. დღეს იყო ამაზე საუბარი.
რომ თუ შეიძლებოდა თუ არ შეიძლებოდა ორი თვეზე მეტი დროით ადრე წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება, მაშინ რატომ შეიძლება სამი თვით ადრე? საქმე იმაშია, რომ თუ დაიწყებდით საარჩევნო კამპანიას და ეს იქნებოდა 6 თვიანი, დაახლოებით რამდენიმე მილიონზეა საუბარი, 5 მილიონი სახელდება, რომელიც საჭირო იქნება უფრო მეტი ვიდრე ორ თვიანი წინასაარჩევნო კამპანიის პირობებში. ეს თანხები არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ის არგუმენტი პრეზიდენტის მხრიდან, რომ ის შეეხიდება ამ პროცესს სარეზერვო ფონდიდან, პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის არის სახელმწიფო ბიუჯეტი ასევე და ის არ მოდის, ეს თანხები არ არის რომელიმე პოლიტიკოსის პირადი ხარჯები. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ისევ გონირული ვადა იქნა შეთავაზებული ორი თვის ნაცვლად სამი თვე, მაგრამ სამწუხაროდ მოვისმინეთ დღეს განცხადება, რომ ხუთი თვით ადრე აპირებს პრეზიდენტი ისევ წინასაარჩევნო კამპანიის გამოცხადებას, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ მოხდება შეთანხმება, იმიტომ რომ მას სჭირდება პრეზიდენტს, ისე როგორც პრემიერს სჭირდება შეთანხმება ამ კონკრეტულ თარიღზე. ჩვენ ვიცით საარჩევნო თარიღი, ეს არის 8 ოქტომბერი, საუბარია წინასაარჩევნო კამპანიის ოფიციალურ თარიღზე, რასაც უნდა შეთანხმდნენ პრეზიდენტი და პრემიერი. ხაბატონ ხათუნა, მაინტერესებს თქვენგან მოვისმინო პასუხი. თუ 8 აგვისტოს არის საჭირო დამატებითი ხარჯები, ამ ყველა ეს ყველაფერი არ ქონდა გათვალისწინებული მთავრობას, არ იყო განსაზღვრული რა დამატებითი ხარჯები მოუწევდა, თუ დაიწყებოდა სამი თვით ადრე, თუ ასე წდება საკითხები, ვთქვათ, რომ მერე უკვე მას შემდეგ, რაც ამ თემაზე ეს თემა გახდა აქტუალური და გარკვეული ნიუანსები წამოვიდა წინაპლანზე, მერე განსაზღვრეს, ვთქვათ, და მიხვდნენ, რომ ეს არ იქნებოდა, ვთქვათ, ოპტიმალური პერიოდი. ეს შეკითხვა უნდა დაუსვათ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რატომ გადაწყვიტა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, რომ 6 თვით ადრე გამოცხადებულიყო წინასაარჩევნო კამპანიის დაწყების თარიღი, რომელიც უკავშირდება ძალიან დიდ საბიუჯეტო ხარჯებს, ეს არის კომისიების ფორმირება და სხვადასხვა ადმინისტრაციული თუ საარჩევნო ინფრასტრუქტურის მოწყობა, რაც დაკავშირებულია დიდ ხარჯებთან. და ასევე მედია შეზღუდები, ეს ყველაზე მეტად თქვენ უნდა გესმოდეთ. საუბარია იმაზე, რომ მედიას დაჭერდება უფასო სარეკლამო დროის გამოყოფა პოლიტიკური პარტიებისთვის და ეს არის დიდი ტვირთი და ამის დაწყება 6 თვით ადრე, უფრო მეტი ტვირთია თუ 2 თვით ადრე, მე მგონი სადავო არ არის. და 8 აგვისტო როდესაც დაასახელა გიორგი მარგველაშვილმა წინასაარჩევნო კამპანიას გამოცხადების თარიღად, მაშინ არ იყვნენ შეთანხმებული მთავრობა და პრეზიდენტი? მაინტერესებს თქვენ რა ინფორმაცია გქონდა. პრეზიდენტმა დაარღვია ეს შეთანხმება თუ მთავრობა? მე მგონი ეს არ არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა, ვინ რა დაარღვია. ჩვენ ხედავთ, დინახი და შელიც ესწრებოდა, როგორც მახსოვს, მთავრობის კანცელარიაში გამართულ ამ შეხვედრას პრეზიდენტსა და პრემიერს შორის. ჩემი ინფორმაცია შეთანხმება იყო პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება დაანონსდა, რასაც მივესალმებით. ეს არის 8 ოქტომბერი და ჩვენ 6 თვით ადრე ვიცით ზუსტი თარიღი არჩევნების. ეს არის მნიშვნელოვანი როგორც პოლიტიკური პარტიებისთვის, ისე სახელმწიფოსთვის, ასევე ამომრჩევლისთვის. რაც ეხება წინასაარჩევნო ოფიციალური კამპანიის დაწყების საკითხს, ეს საკითხი უნდა შეთანხმდეს პრემიერს და პრეზიდენტს შორის. ვინ დაარღვია შეთანხმება და ვინ არ დაარღვია შეთანხმება, დღეს არ არის ეს მნიშვნელოვანი, მათ მოუწევთ შეთანხმების მიღწევა იმისთვის, რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ, როდის დაიწყება წინასაარჩევნო კამპანია. სავარაუდოდ ისევ ვიხილავთ კონფლიქტს, რა დოზით იქნება ეს კონფლიქტი, ამას ყველა ერთად ნახავთ, პრეზიდენტსა და პრემიერს შორის. რა პოლიტიკური რეალობა შეიძლება მივიღოთ, თუ ვერ მოახერხეს ამ შემთხვევაში პრემიერმა და პრეზიდენტმა შეთანხმება ამ თარიღთან დაკავშირებით? და რამდენად მაღალია ამის ალბათობა, რომ ეს რეალობა მივიღოთ? მე იმედი მაქვს, რომ აქამდე საქმე არ მივა, პრეზიდენტი არ შექმნის კრიზისს და პრეზიდენტი და პრემიერი შეთანხმდებიან, როგორც ეს შეძლეს 8 ოქტომბრის თარიღთან დაკავშირებით სულ რამდენიმე კვირის წინ. და რაც შეეხება NDI-ს კვლევებს, რომელიც გამოქვეყნდა და საკმაოდ დიდი აჟიოტაჟის საფუძველიც გახდა, როგორც პოლიტიკურ სპექტრში, ასევე საზოგადოებაშიც, და არის მუდმივად განხილვა, რამდენად არის სანდო თუ არ არის სანდო. დღეს ამერიკის ელჩის მოადგილე ამბობდა, რომ ეჭქვეშ ამ კვლევების შედეგის დაყენების საფუძველი არ არსებობს. მაინტერესებს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე როგორ აფასებს იმ შედეგს, რომელიც NDI-მ დადო პოლიტიკური პარტიების რეიტინგთან დაკავშირებით და რომლის მიხედვითაც ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის არჩევნებამდე 6 თვით ადრე არის 2%-იანი სხვაობა. რაც შეეხება სოციოლოგიურ კვლევებს, დღეს საქართველოში ფუნქციონირებს ორი სერიოზული, ორი ამერიკული ორგანიზაცია, NDI და IRI.
რომლებიც პერიოდულად, უფრო მეტად, უფრო სწორად, სისტემატურად ახორციელებენ მართავენ სოციალურ გამოკითხვებს და გვაცნობენ საზოგადოებას ამის თაობაზე. გარდა ამისა, ჩვენ საქართველოში არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ქონდეს ასეთი გამოკითხვების უფრო მეტი სიხშირე, ან ორგანიზაციების მრავალფეროვნება გინდათ ადგილობრივი თუ საერთაშორისო, რომლებიც სხვადასხვა დროს გვაჩვენებენ სხვადასხვა შედეგებს, სხვადასხვა სოციალური გამოკითხვის და გვაქვს შედარების და ანალიზის საშუალება. დღეს ეს ვითარება არ გვაქვს. გარდა ამისა, სოციალური კვლევებისთვის ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის სტანდარტი, რომლის მიხედვითაც ხორციელდება კვლევა, ისევე როგორც საზოგადოების მხრიდან ნდობა. ამ ორის თვალსაზრისით, ამ ორ კომპონენტზე არაერთხელ გვინახავს ეს ორივე ობიექტი გამხდარა, როგორც შეკითხვების, ასევე შეტევის. გარდა ამისა, ამას ისიც ემატება, რომ ორი სერიოზული ორგანიზაცია, NDI და IRI, უკვე მეორედ ერთდროულად ატარებენ კვლევებს. ჩვენ ერთ კვირაში ვიხილავთ უკვე IRI-ის კვლევის შედეგებს და უფრო მეტი ანალიზის საშუალებაც გვექნება. ამის შემდეგ შეგვიძლიათ უფრო მეტი ვთქვათ იმ ტენდენციებზე, რომელსაც აჩვენებს დღეს NDI-ის სოციოლოგიური გამოკითხვის შედეგები. საუბარია ტენდენციებზე, ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ყველა კვლევა და ყველა სოციოლოგიური გამოკითხვა, განსაკუთრებით პოლიტიკური პარტიებისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანია ტენდენციების დანახვა უფრო ვიდრე ცალკეული რიცხვები. IRI-ის კვლევის შემდეგ, NDI-ის კვლევის შემდეგ. IRI-ის კვლევის შემდეგ უფრო მეტის თქმას შევძლებთ, შედარების საშუალებაც გვექნება და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება განხილვის საგანი ასევე შემდგომშიც, ერთ კვირაში, როდესაც შედეგები გამოქვეყნდება. არის დადებითი ტენდენციები, არის ტენდენცია კლების, ქართული ოცნების მხარდაჭერის, პოლიტიკური ლოგიკურად მიგაჩნიათ ეს ფაქტი, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებში არის კლება? ეს ამ ტენდენციას დიდი ხანია ვაკვირდებით, რომ ქართული ოცნება კარგავს მხარდაჭერას. კონკრეტულად რიცხვებზე მე ეხლა ვერ გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ ისევ და ისევ გაუსვამ ხაზს, რომ ჩვენთვის ტენდენციებია მნიშვნელოვანი, მაგრამ პოლიტიკური პრეფერენციების ნაწილში ეს კვლევა არის წარსული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ის ჩატარდა სწორედ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო ის სერიოზული ცვლილებები, რომელიც დღეს გვაქვს პოლიტიკურ პროცესებში. რადიკალურად განსხვავებულია დღეს პოლიტიკური სიტუაცია. დღეს ჩვენ ვიცით, რომ კოალიცია დატოვა ერთმა სუბიექტმა, გარდა ამისა კოალიციის ყველა სუბიექტი დამოუკიდებლად არპირებს კენჭისხვას და შეკითხვა დამოუკიდებელი კენჭისხვის პირობებში, თუ რომელ პარტიას დაუჭერდა ვინმე მხარს, არ დასმულა ამ კვლევების დროს. ამიტომ პოლიტიკურმა პროცესმა გაუსწრო ამ კვლევების შედეგებს, ეს ერთი. და მეორე მნიშვნელოვანია სხვა ტიპის დაკვირვებები, რასაც გვთავაზობს NDI, რასაც გვთავაზობენ მკვლევარები. უბრალოდ ტენდენციებში ვხედავთ ასევე მაგალითად ევრაზიის კავშირის მხარდამჭერების რიცხვი გახსოვთ, ალბათ 31% იყო წინა კვლევის დროს, დღეს ეს 20%-ია და ასევე ჩვენ იმედს გამოთქვამთ, რომ მეთოდოლოგიაზეც მეტს გავიგებთ, რასაც ჯერ არ გაკეთებულა კომენტარები და ასევე უკვე აღინიშნა ჩვენი მხრიდან, ჩვენ დადებითად ვაფასებთ მაგალითად იმას, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი, საზოგადოების დიდი გამოკითხულთა დიდი ნაწილი, უფრო სწორად მოლოდინი აქვს გამოკითხულთა დიდ ნაწილს, რომ ბალანსი იქნება მაგალითად საქართველოს პარლამენტში და ქალები მეტად მიიღებენ მონაწილეობას პოლიტიკაში. მაგალითად ესეც არის ძალიან საინტერესო ტენდენცია. ასეთი და ბოლო კითხვა უნდა დავსვა და რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რამდენად მიზანშეწონილად მიგაჩნიათ, რომ რესპუბლიკელები დარჩნენ თავრობის შემადგენლობაში, როდესაც თქვენ უკვე დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, რომ არჩევნებზე ქართულ ოცნებასთან ერთად არ მიიღებთ მონაწილეობას და თქვათ დღეს ვისმენდი თქვენს განცხადებას, როდესაც ამბობდით, რომ თქვათ წინა საარჩევნო კამპანია როდესაც შევა აქტიურ ფაზაში, შემდეგ დატოვებენ რესპუბლიკელი ministrები თანამდებობებს, რომ ხელისუფლებიდან წასვლის მეორე დღეს ფაქტიურად თქვენს ministrებს მოუწევთ უკვე ხელისუფლების კრიტიკა. რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობას აღმასრულებელ ხელისუფლებაში, რესპუბლიკელ მინისტრებს, როგორც ჩვენი 27 მარტის განცხადებაში აღნიშნეთ, ჩვენ დავტოვეთ პოზიციებს თანამდებობებს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ანუ რესპუბლიკელი მინისტრები დატოვებენ თანამდებობებს მხოლოდ ჩვენი პარტიის პოლიტიკური დღესასრიგის შესაბამისად, ან თუ ეს იქნება პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება. ამის შემდეგ ჩვენ ვიხილეთ, მოვისმინეთ განცხადება პრემიერ-მინისტრის, რომელმაც განაცხადა, რომ ის მზად არის ვითანამშრომლოს ჩვენთან. ჩვენც მზად ვართ ვითანამშრომლოთ დღეს ამ რეჟიმში, თემატური თანამშრომლობის რეჟიმში, როდესაც მინისტრები აგრძელებენ პროგრამის ფარგლებში ფუნქციონირებას, ოპერირებას, ხოლო საკრებულოებში და პარლამენტში ჩვენ ვართ დამოუკიდებელი იმ თვალსაზრისით, რომ გვაქვს ჩვენი დამოუკიდებელი პოზიცია და მხოლოდ ძირითად საკითხებზე, სასიცოცხლო მნიშვნელოვან საკითხებზე თანხმდებით. არჩევნების წინასაარჩევნო კამპანია ჯერ არ არის დაფიქსირებული. ჩვენ განვიხილავთ აქტიურ ფაზას ორი თვით ადრე.
არჩევნებამდე, ამიტომ მაისში იქნება საარჩევნოებაზე, ეს არის დამტკიცებული და მაისში თუ დადასტურდა, რომ წინასაარჩევნო კამპანია იწყება, ესეც არნიშნავს, რომ რესპუბლიკელი მინისტრები პოზიციებს დატოვებენ. ალბათ დამეთანხმებით, რომ ერთგვარი საინტერესო სიტუაციაა ქართულ პოლიტიკურ რეალობაში, როდესაც პოტენციური ოპოზიციონერები, ოპოზიციური ლიდერები იკავებენ მინისტრების პორტფელებს. ეს სიტუაცია მართლაც უპრეცედენტოა და პირველადა საქართველოში. ზოგადად კოალიციური თანამშრომლობის რეჟიმიც ახალია ჩვენი პოლიტიკური რეალობისთვის. ჩვენ ეს გამოვიარეთ, ნახეთ, რომ შესაძლებელია 6, მოგვიანებით 5 პარტიის თანამშრომლობა კოალიციურ რეჟიმში, ხოლო დღევანდელი ჩვენი გადაწყვეტილება, აგერ 27 მარტის გადაწყვეტილება, კი მართლაც რაღაც სხვა ფაზაში გადაგვიყვანა, როდესაც დავინახეთ, რომ გასაგები იყო ჩვენი საზოგადოებისთვის ჩვენი პოზიცია, როდესაც აღვნიშნეთ, რომ ჩვენ დღესვე ვაცხადებთ, ეს მნიშვნელოვანია, დღესვე რომ განვაცხადოთ, რომ დამოუკიდებლად ვემზადებით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, მაგრამ ვაგრძელებთ თანამშრომლობას და ამ თანამშრომლობის გაგრძელების მთავარი мотиваცია არის, რომ კითხვები არ გაჩნდეს ქვეყნის სტაბილურობასთან დაკავშირებით და ასევე ხელისუფლების კურსთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, ეს არის პასუხისმგებლობის აღება და პასუხისმგებლობის ტარება მანამ იქამდე, სანამ ჩვენ ეს პასუხისმგებლობა დაგვაკისრა საზოგადოებამ, ქართულმა საზოგადოებამ. ჩვენ მზად ვართ ამისთვის, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა, აქტიური საარჩევნო ფაზა, როდესაც უკვე ცნობილი იქნებიან კანდიდატები და შესაძლებელია მინისტრ ჩვენი რესპუბლიკელი მინისტრებიდანაც ვიხილოთ კანდიდატები ჩვენ საარჩევნო სიაში, ეს მათთან შეთანხმებით მოხდება. აქტიურ საარჩევნო ფაზაში რესპუბლიკელებს მინისტრები აღმოსავლეთ ხელისუფლებაში არ ეყოლება. დიდი მადლობა, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხალბატონი ხათუნა სამნიძე იყო მაესტროს ფაქტორის სტუმარი.